თქვა 31 დეკემბერს დასავლეთ საქართველოში დროგამუშების ბუბლიანობა მოიმატებს. იქნება უმეტესად უნალექო ანივდი. იქროლებს დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში. ზოგან შესაძლებელია იყოს ძლიერიც 17-22 მეტრი წამში. ტემპერატურა დაბლობში იქნება 5-10 გრადუსი სითბო, მთაში 0-5 გრადუსი სითბო, ხოლო მაღალ მთაში 0-5 გრადუსი ყინვა. აღმოსავლეთ საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. გვექნება აქაც უმეტესად უნალექო ამინდი. რაც შეეხება ქარს, აქაც გვექნება დასავლეთის 10-15 მეტრი წამში, დროგამოშვებით გაძლიერდება 17-22 მეტრ წამამდე. ტემპერატურა ბარში იქნება 5-10 გრადუსი სითბო, მთაში 0-5 გრადუსი სითბო, ხოლო მაღალ მთაში 0-5 გრადუსი ყინვა. თბილისშიც დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, იქნება უმეტესად უნალექო ამინდი, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი 10-15 მეტრი წამში, რომელიც დროგამოშვებით გაძლიერდება 17-22 მეტრ წამამდე. ჰაერის ტემპერატურა დღის განმავლობაში +8 გრადუსს.